ამ წუთებში ლეიბორისტული პარტიის ლიდერი განცხადებას აკეთებს პარტიის ოფისის პირდაპირ ეთერში. ვთავთ. ძვირფასო მეგობრებო, ბევრი ვიფიქრე, როგორ მიმელოცა ჩემი ხალხისთვის ახალი წელიწადი, შობა და ეს წყინვალე დღესასწაულები. დღეს იმაზე დიდი მილოცვა, ვიდრე თავგანწირული ბრძოლისათვის მზადყოფნის გამოხატულება ჩვენს ქვეყანაში არ არსებობს. მომავალ წელს ტარდება უკანასკნელი საპრეზიდენტო არჩევნები ხალხის მონაწილეობით. ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რათა ეს არჩევნები იყოს უკანასკნელი ბანკირ ოლიგარქებისთვის. ამდენად არჩევნებამდე 10 თვით ადრე მე ვიღე პასუხისგებლობას როგორც ყოველთვის და ვაცხადებ ჩემი ქვეყნის და მსოფლიოს გასაგონად რომ ვიწყებ საქართველოს პრეზიდენტობისათვის ბრძოლას. მე მზად ვარ დავასრულო ბანკირ ოლიგარქიული რეჟიმი, განდევნო ისინი პოლიტიკიდან. მე მზად ვარ დაუბრუნო ხალხს დაკარგული დემოკრატია, კანონიერება, სამართლიანობა, თანასწორობა. მე მზად ვარ მოუტანო უმუშევარ სამსახური, პენსიონერს ღირსეული პენსია, ახალგაზრდას განათლება, ავამტყობ სამალი და მზად ვარ ეს ფურცელი ისე გადავშალოთ და მოიცილოთ ჩვენი ისტორიიდან, როგორც ეს ჩვენს დიდ წინაპრებს არაერთხელ გაუკეთებია. მე მზად ვარ დავაბრუნო ჩვენი ქვეყანა იმ კუთვნილ ორბიტაზე, საიდანაც ამ ხელისუფლება მის ჩააგდო ჭაობში. და ამისათვის ჩვენ გველოდება ძალიან დიდი და სერიოზული ბრძოლა, ყაჩაღები, ძარცველები, ბანკირები, წურბელები არაფერს ნებით არ დათმობენ. მათ ვერცხლის იმედი აქვთ ისევ. ისე ფიქრობენ, რომ მოისყიდიან ხალხს და ამ გზით გააგრძელებენ მათ ყლეფას. აი აქ ვართ იმ ხალხის, იმ პარტიის, იმ საზოგადოების წარმომადგენლები, რომელიც ვერანაირი ფულით ვერ იყიდეს და ვიმეორებ, ჩვენ გაუმრავლდებით, ჩვენ გავიზრდებით და წავლეკავთ ამ რეჟიმს ერთხელ და სამუდამოდ.